მოგესალმებით, მე ამ რამდენიმე ხნის წინ ჩემი ერთ-ერთი პრესკონფერენციის დროს გამოვიყენე ძალიან ცნობილი ფრაზის პერეფრაზი, რომელიც თავის დროზე ჟღერდა ესე: აჩრდილი დადის კომუნიზმის, აჩრდილი დადის ევროპაში, აჩრდილი კომუნიზმისა. ეხა შემიძლია გავიმეორო ჩემი პერეფრაზი ამ ფრაზის და გავიმეორო კვლავ. Da, vtkua, rom, aċrtili dadis sa konstitucio umravlesobis mier, momavalši čadenili usamartlobebis, es aċrtili namdulat dadis sa kartveloši. Dres tbilisi sa apelacio sa samartlom gagrdzela ძალიან, es vtkua, dukove čveulebat kceuli tradicija sa samartlobebisa, darguios kanoni, miigos uprecedentot ukanono gadacvatileba, da dres kulav, სააპელაციო სასამართლო მიიღო უპრეცედენტო, უკანონო და უსამართლო გადაწყვეტილება. სასამართლომ არ დააკმაყოფილა ჩვენი კანონიერი მოთხოვნა და ძალაში დატოვა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ასევე უკანონოდ მიღებული გადაწყვეტილება, დადგენილება, რომელიც მიღებული იქნა 2016 წლის 17 ოქტომბერს, რომელმაც ჩვენს წარმომადგენლებს არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობის უფლება წაართვა. Da, practiculat, Centraluma Sarčevno Komisijam, kanon kvemdebare aktit, šecuala organuli kanoni, Sarčevno Kodeksis, ormuc da meore muhli, da amas, džer pirueli instanciji sa samartlo, holo šemdek sa apelacijo sa samartlo da je dahma. Anu, praktikulat, čoen ševdivart iset periodči, rodesac, aravitari mnišnolo baraus, raikneba čacerili kanonši, tundac es organuli kanoni igos, Tu, Bidzina Ivanishvili, ეს არაწყობს, კანონქვემდებარე აქტითაც კი აღნიშნული კანონის ნორმა შეცვლილი იქნება. Რას ნიშნავს ჩვენი წარმომადგენლებისათვის მეორე ტურში დაკვირვების უფლების წართმევა? Ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა მეორე ტურში რჩებიან ერთმანეთის პირისპირ. Არ იქნება გარე თვალი, უცხო თვალი ჩვენი პარტიის ან სხვა პარტიების დამკვირვებლების სახით, რომელიც დააფიქსირებენ იმ გარიგებას, რომელიც შემდგარია ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის და რომელზეც მე კარგა ხანია ვსაუბრობ. დიახ, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ეს გადაწყვეტილება, რომელსაც რატომღაც ნაციონალური მოძრაობა დუმილით შეხვდა, მაშინ როდესაც როგორც წესი ყოველთვის ყველაფერს აპროტესტებს ხოლმე, სასამართლოების მიერ მიღებული ეს უპრეცედენტო გადაწყვეტილება სრულიად ერთმნიშვნელოვნად ბეჭედს უსვამს იმ გარემოებას, რომ დიახ, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა შეთანხმებულები არიან და ერთმანეთთან შეთანხმებით აყალბებდნენ ამ არჩევნებს 8 ოქტომბერს და გააგრძელებენ ამ გაყალბების პროცესს უკვე მეორე ტურში. Მოლაპარაკების საგანია ის, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღოს იმდენი მაჟორიტარი დეპუტატი, ყოველგვარი პრობლემის გარეშე, რამდენიც მას სჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობისათვის, ხოლო დარჩენილი რაოდენობა უპრობლემოდ შესაბამის ოლქებში, სადაც ეს სჭირდებათ და რომელი კანდიდატიც ურჩევნიათ, შესაბამის ოლქებში მიიღოს ნაციონალურმა მოძრაობამ. Ჩვენ ვემიჯნებით არჩევნების ფალსიფიცირებას, უსინდისო გარიგებას ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის და უარს ვაცხადებთ გაყალბებულ არჩევნებში მონაწილეობას. ჩვენი საარჩევნო სუბიექტი, ბლოკი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა, ბოიკოტს უცხადებს საქართველოს პარლამენტის 2016 წლის 8 ოქტომბრის მანიპულირებული არჩევნების მეორე ტურს და შესაბამისად საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობით დადგენილი წესით იწევს, გამოიწევს კომისიის წევრებს საუბნო საარჩევნო კომისიების შემადგენლობიდან. ყველა ჩვენი კომისიის წევრი გამოწვეულია დღეიდან და არც ერთი მათგანი არ მიიღებს ამ არჩევნების მუშაობაში მონაწილეობას და კომისიების მუშაობაში მონაწილეობას მეორე ტურის დღეს, რომ ისინი არ გახდნენ იმ ფარსის და იმ გარიგების ნაწილი, რომელიც ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას არის შემდგარი. Დიახ, მეგობრებო, რაც არ უნდა იძახოს ქართულმა ოცნებამ, რომ ეს არჩევნები თავისუფალი და დემოკრატიული იყო, ეს არჩევნები არ ჩაითვლება
თავისუფალდა დემოკრატიულ არჩევნებად და მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ თქვენ ყველანი ამაში დარწმუნდებით, როდესაც ოდირის ეუთოს გრძელვადიანი დამკვირვებლების მისიის საბოლოო დასკვნები იქნება გამოქვეყნებული. Დიახ, ამ არჩევნების შედეგად მიღებული გადაწყვეტილებები და მათ შორის პარლამენტიც ყოველთვის იქნება და იდგება კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ვერ გაბედა ვერც ერთი საარჩევნო ოლქის ბიულეტენების გადათვლა, ვერც ერთის, რითაც დაადასტურა ის, რომ არჩევნები იყო მანიპულირებული, არჩევნები იყო გაყალბებული. დიახ, ჩვენ ქონდა ყველანაირი საშუალება იმისა, რომ თუ გადაგველახა ბარიერი, არამედ სერიოზულად ყოფილიყავით წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, მაგრამ ეს ძალიან აშინებდა ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც აქ ერთპიროვნული მართველობის დამყარება სურს და რომელშიც მას ხელს მხოლოდ და მხოლოდ ნინო ბურჯანაძე და მისი თანაგუნდელები შეუშლიდნენ. Ara ușaus patno bizina, ჩვენ ჩვენ საქმეს გავაგრძელებთ parlamentul გარეთაც და გარწმუნებთ რომ ნებისმიერ იმ ძალას, რომელსაც სურვილი ექნება, რომ ქვეყანაში ავტოკრატიული რეჟიმი და ერთპიროვნული მართველობა დაამყაროს, თავის ტკივილს ნამდვილად არ გამოულევთ.